16-მა ქართველმა სტუდენტმა საფრანგეთის ლებუჟეს ავიაშოუ დაათვალიერა. ახალგაზრდების საქაერო ნავიგაციის დაფინანსებით საფრანგეთის სამოქალაქო ავიაციის ეროვნულ სკოლაში სწავლობენ. სტუდენტები 6 თვიანი კურსის გავლის შემდეგ საქართველოს სხვადასხვა აეროპორტებში ავიამეთვალყურეობა დაიწყებენ მუშაობას. ლებუჟეს ავიაშოუზე ახალგაზრდებმა კომპანიების ევროკოპტერისა და თალესის პავილიონები მოინახულეს. სწავლობენ ყველაზე ცნობილ საავიაციო ინსტიტუტში, ეს არის ქალაქ ტულუზაში. და სწორედ ეს ბავშვები დღეს აქ არიან ამაღალ ფენაზე და თავის თვალით ხედავენ თუ რამხელა წარმატებებია მსოფლიოში. რამოდენიმე წელია უკვე ეს პროექტი დაწყებულია და ძალიან წარმატებით მიმდინარეობს. ეს არის ფაქტურად მომავალი საქართველოს ავიამეთვალყურეების. ძალიან კარგი იდეაა ის, რომ ეს სტუდენტები დღეს აქ არიან და უკვე პირდაპირ ნახულობენ ყველა იმ საავიაციო თანამედროვე ტექნიკას, რაც მსოფლიოში არსებობს. 3 თვე არის რაც ვართ ტულუზაში. ვსწავლობ სრულიად ახალ საგნებს ჩვენთვის და ეგ საგნები არის საკმაოდ საინტერესო, იმიტომ რომ ჩვენი მომავალი პროფესია არის და აქ მიღებული ცოდნა დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მაგრად გავამაგდება.